მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ამ სქემის მიხედვით. ტარო უშველეს საკუთარ თავს. აი ესეთი სქემა, ესეთი გაშლა. უშველეს საკუთარ თავს, ტარო იშლება ხუთ პოზიციად. შესაბამისად ხუთი შეკითხვა. პირველი. ესე იგი საუბრობთ რაზე? საჯარო გაშლა. უშველეთ საკუთარ თავს, აი ესეთი სახელწოდებით. პირველი, რა უნდა გაიგოთ უახლოეს დღეებში, შეიძლება დღესაც, შეიძლება ხვალაც. რა უნდა გაიგოთ? მეორე, როგორ უნდა მოიქცეთ თქვენ ეხლავე? მესამე, თქვენი პრობლემის მიზეზი, ძირი, თავი და თავი. მეოთხე, რა უნდა მოიმოქმედოთ ცოტა მოგვიანებით? და მეხუთე, რას უნდა ერიდოთ? რა არ უნდა გააკეთოთ? რა არ უნდა მოიმოქმედოთ? აბა ვნახოთ. უშველეთ საკუთარ თავს დავიწყოთ. რა რჩევა აქვს ტაროს თქვენთვის? დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს საკითხი, ვინც ისეთ გამოუვალ სიტუაციაში ხართ, ნახოთ აბა. პირველი, რა უნდა გაიგოთ თქვენ დღეს? მეორე, რა უნდა მოიმოქმედოთ თქვენ ეხლავე? მესამე, თქვენი პრობლემის ძირი, თავი და თავი. რა უნდა მოიმოქმედოთ მოგვიანებით? და ბოლოს მეხუთე, რაც არ უნდა მოიმოქმედოთ, რას უნდა ერიდოთ? აი ესე გამოიყურება ეს სქემა, ამ სქემის მიხედვით გაშლილი ტარო არკანები და დავიწყოთ. პირველი, რა უნდა გაიგოთ ის, რაც ესე მნიშვნელოვანი იქნება თქვენთვის? უშველეთ საკუთარ თავს. აბა ვნახოთ, რა უნდა გაიგოთ? რა უნდა გაიგოთ? აქ ჩახართ თქვენ. თითქოს სტაგნაციური მდგომარეობა. გაიგებთ, ნახეთ ახლა როგორი სიტუაცია, თქვენი სიტუაცია, რომ თითქოს ვერ შველით თქვენს მდგომარეობას. ნახეთ, რაღაც ისე გონიათ, რომ არაფერი არ ეშველება და მორჩა. არაფერი. რას ქვია არ ეშველება? როგორ არ ეშველება? არ არსებობს გამოუვალი სიტუაცია. თქვენ ხართ აი ესეთ სტაგნაციურ მდგომარეობაში. თუ დაუშვათ მართლა არაფერი არ ეშველა, ეს იქნება თქვენი დამსახურება, იმიტომ რომ უბრალოდ მოქმედებას თავს არიდებთ, ხო ხდებით აქტივობას, მოქმედებას და ეგუებით აი ამ სიტუაციას. შეგუება ხდება. იცით, რა ადამიანს აქვს ესეთი ძალიან ისეთი თვისება, ეჩვევა ყველანაირ სიტუაციას, ცუცაც, კარგსაც. ჭაობში ყოფნას, ჭაობში როიძირებოდეს, იმასაც შეეგუება. და ამიტომ, თუ არ გინდათ ჭაობში ჩაიძიროთ, მაშინ უნდა იაქტიუროთ. თქვენ აქ ჩანს, ნახეთ, ათიანის მონეტები, ძალიან მაგარი რაღაცაა. თქვენ გაიგებთ დღეთღეზე ასეთ ინფორმაციას, აი, ათიანის მონეტები, რაღაც ფინანსური საკითხები იქნება. ფინანსური საკითხები წამოიწევს წინა პლანზე. რა უნდა გააკეთოთ თქვენ ეხლა? სასრაფოდ, რა უნდა მოიმოქმედოთ? ვნახოთ. რა უნდა მოიმოქმედოთ? თქვენ უნდა გამოხვიდეთ ოცნებიდან პირველ რიგში. ოცნებაში იმყოფებით, აი, და ფიქრობთ, ოცნებობთ. და ვნახოთ, აი, ოცნება არაფერს არ მოგიტანთ თქვენ. ოცნება მარცხის გარდა არაფერს და სტაგნაციის გარდა არაფერს არ მოგიტანთ. ოცნება არის სტაგნაცია. შემდეგ მესამე, თქვენი პრობლემის თავი და თავი, ძირი და ძირი. უსიყვარულობა, სიყვარულის დაკარგვა. ნახეთ რა მოვიდა სამიანის ხმლები. აი, სიყვარულში პრობლემები. ეს არის თქვენი პრობლემა. აი, ეს არის თავი და თავი ყველაფრის მიზეზი. რა უნდა მოიმოქმედოთ ცოტა მოგვიანებით? ახლა ნახოთ. სამყაროს ძალიან უყვარხართ.
და იცით რა არის როგორი სიტუაცია, ძალიან სულიერი ტვირთი, სულიერი ტვირთი, რომელსაც ატარებთ ცხოვრებაში თქვენ. სამყაროს ძალიან უყვარხართ, გიდგათ გვერდით და ის ხედავს ამ ყველაფერს, როგორ ჯიჯგნიან თქვენ სულს სხვები, რომლებიც სარგებლობენ თქვენი ხასიათით, თქვენი ბუნებით. ესეც თქვენი პრობლემაა, რატომ აძლევთ უფლებას სხვებს? რატომ აძლევთ სხვებს უფლებას, რომ აი ასეთნაირად გახდნენ თქვენი ტვირთი? შემდეგ მეხუთე. რა საქციელს უნდა ერიდოთ? აქ ჩანს ის, რომ თქვენ უნდა ერიდოთ ყოველ მიზეს გარეშე, რაც არ უნდა ფული გჭირდებოდეთ, თამაშს. ფულთან თამაშს, ტოტალიზატორს ერიდოთ. იმიტომ რომ არის აქ ტენდენცია, რომ დამოკიდებული გახდეთ თქვენ ამაზე. აბა ნახოთ, შემდეგ შევეკითხოთ. უშველეთ საკუთარ თავს. ეს ინფორმაცია ნამდვილად არ არის აღმარისი, რომ გითხრათ, რომ აი ეს იქნება თქვენი შველელი. ნახოთ. ნახოთ, აბა. ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ ეხლა სიტუაცია ნამდვილად ძიმია. მოწყენილობა იმ სივრცეში, სადაც თქვენ იმყოფებით. აქ ჩანს კიდევ ზომიერება მთავარ ანგელოზის ფრთებქვეშ იმყოფებით, როგორც დაცვა ისე. გველეშაპს, რომელიც შემოხვეულია თქვენ ფეხზე და არ გაძლევთ უფლებას, რომ წინ წახვიდე, ამას, როგორ გითხრათ, ამას თავს აცლით კი არა და ამარცხებთ ამ გველეშაპს. და აქ ჩანს კიდევ თქვენი სივრცის გასუფთავება ენერგიებისგან, უარყოფითი ენერგიებისგან განთავისუფლება და გასუფთავება ჩანს. და მე-13 არკანი, თქვენ ცხოვრებაში იწყება ახალი ეტაპი, ახალი პერიოდი, საინტერესო პერიოდი სხვათა შორის. ეს ყველაფერი, ეს გაუგებრობა იქნება თუ დარდი იქნება თუ რაღაცა, ყველაფერი გადადის წარსულში, იფანტება ეს ღრუბელი და შესაბამისად გამოდის ის, რომ თქვენ საკუთარ თავს შველით. ნახოთ, აი მართალია ძალიან დიდი ენერგია იხარჯება, მაგრამ თქვენ გამოდიხართ ამ სიტუაციიდან საკუთარ თავს შველით. ამიტომ გეუბნებით, ყოველთვის არის გამოსავალი, ყოველთვის არის პერსპექტივა. ერთადერთი სისუსტე, რაც არის თქვენში, არის ემოციები, დარდი და ემოციები. ემოციების და დარდის მაგივრად, აი ნახეთ, ემოციების და დარდის მაგივრად უნდა გადახვიდეთ აქტივობაზე, რევანში. რევანში დაიბადება ის მუხტი, რომელიც წარმოშობს მერე კიდევ ახალ წარმატებას თქვენ ცხოვრებაში. თუ არ იმოქმედებთ, თუ არ იმუშავთ, თუ რევანში არ წახვალთ, მაშინ ეს ბრძოლის მუხტიც არ იქნება და ცხოვრება გაჩერდება უბრალოდ რაღაც ერდონეზე, თქვენი წარმატება გაჩერდება ერდონეზე და უკან დაიწყებთ დახევას, სტაგნაციურ მდგომარეობაში აღმოჩნდებით ისევ. მოგეთ, აი ესეთი რჩევა, აი ეს მომეწონა ამ გაშლიდან, 10-იანის მონეტებით მომეწონა, ეს არის თქვენი კიდევ, რომელი შეიძლება ამოვარჩიოთ აქ. აი ეს ენერგიები რო სუფთავდება, ესეც მომეწონა, ტუზის თასები, აი ეს კოშმარული სიზმარი რომ გადაივლის, ესეც მომეწონა, ესეც კარგია თავისთავად, თავის ადგილზე. აი ეს კიდევ უშულს რომ კლავთ ხმლით. ეს არის უარყოფითი უშული, რომელიც ფეხებს გიბავთ, რომ წინ ვერ წახვიდეთ. ნეგატივიზმი. აი ეს პროგრამა შედგა თქვენთვის და ჩვენ გავშალეთ დარო ასე თემაზე. უშველეთ საკუთარ თავს. რა თქმა უნდა და იქნებით, ასე ვთქვათ, უშველით საკუთარ თავს და სამშვიდობოს გამოხვალთ. და გელოდებათ კიდევ წარმატებაც გელოდებათ.
აი ესე. ასე რომ, შემოგარგებო ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს წმენას, განწყობას, ჩანაფიქრს. თქვენს განწყობას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, რასაც ჩაიდებს ადამიანი გონებაში, რომ მე ესე უნდა ვიყო, მე ამას გავაკეთებ. ძალიან დიდი ძალა აქვს კიდევ ლოცვას. ძალიან დიდი ძალა აქვს აფირმაციას. გააკეთეთ ეს ყველაფერი, რატომ არ აკეთებთ? რატომ ირთულებთ ცხოვრებას? აი ესეთ იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა, ჩემო მეგობრებო, და ტარო გავშალეთ ასე თემაზე. უშველეთ საკუთარ თავს. Ну, ვიღაცაზე რეზონირდებოდა, ვიღაცაზე არა. ეს ხო საჯარო გაშლა. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონს, ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, სადაც შეგიძლიათ, რომელიც გაწყობთ. აი ასეთ ფორმატში, როგორც მიყურებთ, გავისაუბროთ, დასვით შეკითხვები და მიიღეთ პასუხები. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.